Gamer Jibane Gubaro, Rogogi Kitho, Homkargat, Novichens Gargat, Haragushaus, Mogalet. Ყველას მოგესალმებით bitte, da dres არის ჩემი დებიუტი YouTube-ზე, მეგობრებო, დღეს ჩემი პირველი ვიდეოა YouTube-ზე, ნუ რა თქმა უნდა, ვებკამერის გამოყენებით, რა ჩემოკარგება, ხო ხვდებით ახლა, ნუ რა პონტეშია პირველი რა. Ну, რატომ რაც გადაწყვეტე, ხო, მეთქი აბა ერთი ესეთი ექსპერიმენტი ჩავატაროთ მეთქი რა. Პრინციპში გეტყვით, რომ მინდოდა სადღაც ესე 15000-ზე გამეკეთებინა რაღაც პატარა ვლოგის პონტში, ვითომ, მაგრამ ნუ ძალიან ნელა იკრიფება subscriber-ები, ასე რომ ვთქვათ, და ნუ, რა ვიცი, ეს ჩემი გადაწყვეტილება, რომ 15000-ზე გამოჩნდა მეთქი, ну, დავი დავარღვიე რა, იმიტომ რომ სადღაც 1-2 რამდენიმე დღის უკან 14000 გადავაბიჯეთ ხალხო, 14000. ყველას დიდი მადლობა, მეგობრებო, მართლა აი უღრმეს მადლობა, ვინც იწერთ არხს, ვინც მიყურებთ. ყველას ძალიან გაფასებ, სათითაოდ აი ეს ყველას, ყველას განაცვალეთ. ჯიგრები ხართ და აი მაგარი ხალხი ხართ. ლაიკი თქვენ ძმაო. ლაიკი მე, ლაიკი თქვენ რა. ორი სიტყვა უნდა ვთქვა, ალბათ კამერასთან დაკავშირებით. ესე იგი, პირველი, რატო არის კამერა ეხლა ესეთ პატარა კუთხეში, ხო? იმიტომ რომ პირადად მე მაგალითად არ მომწონს სა ვიღაცას ნაშევალ YouTube-ზე და სადღაც ლამის მეოთხე ეკრანზე თვითონ რო არის ტიპი რა, ასე რომ ვთქვათ, და ანუ gameplay-ის ნაცვლად რო გინდა რომ gameplay-ის უყურო სიტყვაზე, ხო, რაღაცა, ну ეს იქცევს ყურადღებას რა. ზალაუნებულად ახლა, ну არა, მე მესმის ახლა შეიძლება ვიღაცა იმისთვის შედის იქ, იმინო რომ ამ ტიპს უყუროს, გამიგე რა შეპონტია და ვაიმე როგორ, ვაიმე რა საყვალად გაიღიმა ღმერთო, ჩე მე გამიღიმა, ნამდვილად მე გამიღიმა. და ну რაღაცა ესეთი პონტები შეიძლება ვიღაცა შეიძლება არ ვიცი, მაგრამ მე ახლა ეგეთი რაღაცები ატის, ამიტომ მე ნერვებს მიშლის ხოლმე რა, რაღაც ფართოდ გამოტანილი YouTuber-ის კამერა. ეს პირველი მიზეზია. ახლა მეორე მიზეზი შემდეგი რა არის? რა არის და ის რომ უბრალოდ ჩემი კამერა არის აი ძალიან დაბალი წარმადობის, ესე რომ ვთქვა, და უბრალოდ ეს ანუ HD-ზე ლაპარაკი ზედმეტია, რა თქმა უნდა, არა აქვს HD გაფართოება, ამიტომ მე რო ეს გავადიდო, ეს ეკრანი ხომ მე რო გავადიდო, ну რაღაც პიქსელებს და ტელტელებს დაინახავთ ბევრს და ну ძალიან არა ლამაზი იქნება, მე მგონი რა. ხო, ნაღადათ, ამიტომ იყოს ესე როგორც არის და ნახოთ, რა ვიცი, ხა შეიძლება საერთოდ არ მოგეწონოთ, ხო, ეს რა მოიფიქრე, ეს გამეკა და კამერაში დავჭდა რა, ეხლა შეიძლება თქვათ რა მერე და შევხედავ რა, ეხლა თუ მაგას იტყვით, მაშინ აღარჩევ თო კამერას, მაგით და ვატილი რა, ჩემი კამერა გინდა გამოთო, გინდა ჩავთავ, ხო ეგრე არის ძმა, ეგრე არის რა. ხო, ეს ორი რაღაცა თქვი, კიდე რაღაცა უნდა მეთქვა, დამავიწყდა, დავიკიდეთ. მოკლედ, ну, а ესეთი ის არის, ну, სამწუხაროდ ახლა. ხო, ну, დღეს ვიქნებ ესეთ კეპით, აი ესეთი სად არის ეს კამერა? Ну, მოკლედ, ეგეთი ყურსაც ვამებით, ასეთი მიკროფონით და სამწუხაროდ დაყენებული მიკროფონი არა მაქვს. ხო, და ну, უკანაც ფონი green screen-ის ვერ დავაყენე, საშველი ძმაო რა, რა ვქნა ძმაო, რა ვქნა, ну რაც არა მაქვს, არა მაქვს, ეხლა ძმაო, მაგრამ ზატო ძმაო, ზატოა, რაცა მაქვს, пожалуйста, აგე გული, სული, no problem ძმაო, საცა როცა როგორც გადავიდეთ დღემდე თემაზე, მოვრჩეთ ამ კამერასთან გაცნობას და რა მინდოდა მეთქვა, დღეს მე წარმოგიდგენთ PS 2018-ის MyClubs და წარმოგიდგენთ ამას, რა თქმა უნდა, Black Shadows-თან ერთად, ჩემო მეგობრებო. რატო გადავწყვიტე ახლა ესეთი რაღაცა? იმიტომ, რომ გადავინაცვლეთ ზედა დივიზიონში, ანუ სადაც ვიყავით ახლა, იმას ავწდი
და ეს არის ამ დივიზიონში პირველი თამაში, შემოკარგო, პირველი თამაში და ამ დივიზიონში გჭირდება 4 ქულა მინიმუმ, რომ არ ჩამოგვა ქვეითონ, არ ჩამოგვა ლაბორანტონ რა და გჭირდება 8 ქულა. 8 ქულა გჭირდება, რომ პირიქით ზედა დივიზიონში გადავინაცვლოთ. ჩვენი გუნდი მეგობრებო არის აი ეს, რასაც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ, ისა ცოტა ნერვიულობ, ნერვიულობ რა. გამიგეთ, მაინც პირველი ვიდეოა კამერასთან. ეხლა ადრე არ მქონია რა შეხება ძმაო, ეხლა რაც მართალია მართალია ხო. ამიტომ არ შეიმჩნიოთ თუ რაღაცები ამერია და ამერია. დაჟე ახლა იმაზე ნერვიულობ, რომ შეიძლება იმ კამერის გამო და ნერვიულობის გამო თამაში ცუდად წამივიდეს რა, რა და წავაგო, მაგრამ ნუ ჯანდაბას თუ წავაგებ, წავაგებ. ზატო დანარჩენი თამაშები დაგვრჩება წინ კიდე და ეხლა როგორ დავიჯი რომ მაგის დავატირე რომ 10 თამაშიდან 8 ქულას ვერ მოვაგროვებ ხო, მაგის დედაც ჯეკტო ორს მაინც ხომ მოვიგება რა და ორს კიდე ნიჩიას დავამთავრებ ბოლო-ბოლო. აბა მოკლედ, აი ეს ჩვენი გუნდი მეგობრებო, როგორც იქნა, მეტნაკლებად უკვე მოხოდილი გუნდია, 99 გვაქვს რა ქვია მას კაცო გუნდის სული, ანუ გუნდური სული, ძალა გუნდის 2025 ძმაო, გვიყენია ისკო, კავანე, ისა ფუ, კავანი, კოშტა, ერე აკეთაგე ფელაინი, აკეთიკიდან ეს იაპონელი ყავს ძმაო, აკეთ გომესი, აკეთ კარლოსი ძმა, აი დანარჩი კარლოსი რა. ეხა თუ ვიღაცამ ხეცი არ შემხვდა ონლაინში, იმენა იმენა რა. Ну, ეხლა ხო, მართლა ფოტოშოპი რა უნდა მე თქვა კიდე, ეხლა ვეცდები ნუ ნაკლებად ვიმოძრავო, იმიტომ რომ როგორ ვთქვი, კამერა ისეთი ხარისხისაა, ეხლა მე როაკ ძალიან დიდი მოძრავები გავაკეთე, ეხლა უკვე ამში შეამჩნიეთ ალბათ, რომ არ ჩანს რა კარგად რა. ამიტომ ვეცდები ნაკლებად ნაკლებად ვიმოძრავო და ესე სტატისტიკურად ვიჭდე რა, ვითომ სურათი ვარ, გაიგე და ასე ესე ვიდო. ხო, და ეხლა პურთი გადაწუდა კავანი, მიაწუდა კიზუნგივას, მე კიზუნგივამ გადაწუდა ფილაინი, ფილაინი ჩაუკიდა დიეგო კოშტას, დიეგო კოშტა მოტყვა 1-2 შეუგდო კავანის. სურათი შეხეს ხო? კაი. დავიკიდეთ, გავიარეთ. მოკლედ. გუნდი უკვე დავაყენე. ნორმალურად არიან პრინციპში და გადავიდეთ ახლა მეგობრებო. რა თქვია? დივიზიონი სათამაშო მატჩში იმედია გავგიმართლებს. ხო, ესე იგი პირველი თამაში არისო მეგობრებო. 10 თამაშიდან პირველი თამაშიო და 4 გულონ დააგროვო რო დარჩა ამ დივიზიონში და არ ჩამოგალაბოროტონ, როგორც უკვე ზემოთ აღნიშნე და 8 გინდა რომ გადახვიდეო მე9-შიო. No problem, bro. No problem. Так. SNS-ე იყოს. ამას ესე არ დავნიშნავ, იმიტომ რომ ერთი ოჯახი როცა ნებისმიერი ინტერნეტის ხარისხი მივეცი, ვიღაცა შემხვდა. ო, ეხლა ბოლოს შემხვდა მახსოვს. ვლადიკავკაზი ეწერა. ვაიმე, ინტერნეტი ქონდა როგორი, იცი? აი, ჯერ ხოლო დააჭერდი. როდის მიდიოდა ბურთი? მერე პაუზები და დამტანჯა და ერთი 3-4 წუთი რომ ვაგურავეთ, კი არა და 3-4 წუთი რომ უყურე ამ იმას რა ქვია სურათებს, კიდე კაი გათიშა თვითონ თუ რა იყო, არ ვიცი, ხრენი ოზნაით, მაგრამ ნიტოში გაითიშა. ამიტომ ხა ვირჩევა ესე, ნუ მინიმუმ 3-იანზე იყოს, აქ უფრო ნორმალურად ხდებიან ხოლმე და წავიდა მეგობრებო. ვეძებთ. ჩვენ ვეძებთ. ღირსე უმეტოქეს მეგობრებო, ნუ იმედია ვიღაცა ცხოველი არ იქნება. კაი, ოკეი. დავალოდოთ. ამას ცოტა დრო დაჭირდება, მაგრამ ეს შეგვიძლია რაღაც ყავა, მავა, მიდი, მოვდივარ. ადი ჩადი, გადი გამოდი. მოკლედ ველოდებით რა მეგობრებო. და დაგიბრუნდებით. რო დაველოდებით მერე. ოპა ბიჭო, ოპა ვარშავა, ვა, პოლონელია ძმო. ვიღაც ვარშაველი გაგვეჩნდა ბიჭო. აბა მოვიფშვით ხელები და მაიცადე
მაიცა, მაიცა ძმაო. ესე იგი. ვინები ხავს ამას? ეჰე, ეჰე, ოჰო, აჰა. ეჰე, ოჰო, ოჰო, იჰი, ოჰო, ოჰო, ოჰო. ოკეი, კაი, აბა ჩვენები. ბიჭო, რამდენია ჩემთან დახოცილები? ოპანა, იოპანა, ჟოპანა. კაი. მოდი. რა 24 წამი დამრჩა. ფელაინი შეცვლა, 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 შეცვლა. Ну, არ ვიცი, არა, ჯერჯერობით არ შევცვლი, თუ რაღაცა ძალიან გამიჭირდა, მე შემოვაგდებ, ნახოთ რა ვიღაცას. Კარგი. Морча, რა პრინციპში ეგ არის, წავედით ბიჭებო და და ბიჭებო კოფეინის ძალა შეეწიოთ ჩვენ ბიჭებსა. ე, მოუწურუპოთ. Ух, რა მაგარია ბიჭო. Იმედია, არ შევრცხებით რა. ვარშაველებთან ბიჭო სიცხვილი არ ავჭამოთ, კაცო. ევროპა, ბოლო-ბოლო. ეთილი, კეთილი, კეთილი. DPT team, DPT team რა არის? აზე ხარ ფილმე? DPT депатете патете депатете депатете ოთაშტაშ მეტადროსე გარიგა ოპა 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 ჩაი თუ მე კიდე მეგონა უკვე აღარ ჩაერთება მეთქი ოკეი წავიდა დაზვერვით დავიწყოთ თუ პირდაპირ შევუტიოთ ბიჭები საულ ოჰოჰოჰო რა გადააწოდა ბიჭო ура года а ну ну ეს არავისი არ არის ჩემია მარტო რა თქმა უნდა ეხლა უც მოვაწვით так кай წავიდა ოპა ამას ეს ნახე რა მოვატყილეთ საკაიფოა მაურა საკაიფოთ ჩაუგდეთ საკაიფო იყო ეგ კონტრშეტევა და 1-0 მეგობრებო კავანი მარგაუშა შანსი ხელიდან ა პერფექტო წავიდა წინ так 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 ეხა თავარია რა დავიბნეთ ბიჭებო რა გაატრაკა საქმე ჩემისა ა ეხა ლაგების დრო არ არის ბიჭო так карги карги ეხა ავირიენ ავირიენ უკვე ძალიან ავირიენ აა რამდენი ხანი ტრიალებს ეხლა ესა ბიჭო ოკეი 1-1-ო აბა ცოტა ტექნიკიდან შერღვევა აუ ეს რა ლაგები აქვს თამათი გიჟიდედაც რა არის ბიჭო აх ჩემი გადააგდოს მიდი თამაშოთ ბიჭო აა ავწრით აქ აქ შენელი პაუზა გააკეთა ოუ გოლი უნდა იყოს ბიჭო გოლი
terribly unfortunate for them, and maybe we can attribute that to Ugh. არეულობა იყო რა, კაროჩე, ნახე თაური თავ. ამერი ამან დაარტყა. Има рато გამოიტანა, იმას ვერ მივხვდითო. Так, мобилизация. Опа. Карги иго. Самитноли гаушит ехла хелидан 3-1 гаушит хелидан мეგობრებო. Имена 3-1 უნდა ყოფილიყო ეხლა. Просто ძალიან ცუდად მოიქნია ჩემიანმა. Имена ძალიან ცუდად მოიქნია რა. არ დაფიქრდა ისე მოიქნია იტოქში რა. Уф. Das ist es უნდა ავიღოთ მეგობრებო. Შევასრულეთ ბიჭები, შევასრულეთ ისკოში. გენაცვალეს ისკოში რა, შენი. ეხლა არ გათიშო შეჩემად ვიღაცა ხარ. ითამაშე, არაუშავს. ხან წავაგებთ, ხან მოვიგებთ. გაია, ჯერჯერობით საკაიფოდ მივდივართ. შენი რა მოვატყუილეთ? Убить его, как раз магари шансы иго нахе ра. Онда ваджобет кидец. Так. გაგაყოლო, დავაი, გაგაყოლე ძმაო, მიდი ირბინა. ბახსა და მეფარა ტიპ, დამცველი და მეფარა ბიჭო, თორე ეხლა კაი გოლს თხრიდით კიდე ერთ. კარგად მიდი ჩვენი მატჩი, ნუ პირველი ეს მაგარი უპირატესობა გვაქვს ეხლა ჩვენ და არ უნდა გაუშვათ ეს უპირატესობა რა მეგობრები. Ау, ძალიან. Именно ძალიან. Йоренце. Нахер, როგორ ლაგავს თო? ეს დედა აფეთქებული. Диего Коста. ჩაუკიდა. შენს ხო ბიჭებო, ბოდიშს ვიხდი, კავანის ეგრე არ უნდა დაერტყა. ნახე და არა. ოკეი, ახლა ჩამოვაწვდის, მოემზადოთ. გეგმავს. Opa. Shorts. Moshoreba mindoda, mara ar gamogvivida. Aba. Daugo ra aketke, sakaipoa, erti erdze vart. Egari, როგორც როგორც ვარჯიშს რა იტოქში. კანფეტი.
4-1 უკვე მეგობრებო პირველი ტაიმი თავდება ეხა დასრულდება უკვე ალბათ ეს რო დაარტყავს შემოვარდა Sagol, Carlosis, idealuri pasis, მეგობრებო Carlosis, აი აუცია საკაიფოდ ბურთი და იმან იმენა კარის ხაზიდან გაიტანა. ეხლა უყურეთ რა გააკეთა კავანიტო. კარატესილეთით შეუტენა რა, ჩემი კაიო. კიდე კაიღა წითელი არ მისცა სამყვეთელი, საფეხბურთო თამაშისთვის ფეხი მაღლა, კარგა მაღლა ქონდა აწეული. Сио, დამთავრდა პირველი ტაიმი. ბიჭებმა ითამაშეს. არ ვიცი რა დავარქვა, იდეალურად თამაშობენ. მე მგონი ახლა ფელაინი სატო ეძახი ხოლმე. ფელაინი რო შევცვალოთ, მე მგონი კარგი იქნება. აი, მოდი ამას შემოვიყვან აქ ჯანდაბას. სხვა რა გზამ აქ? იმედი არ ჩავარდება ახლა ჩემი დაცვა. ცოტა დაიწია, 97-ზე დაიწია ჩვენმა ამანდის დუხმა, მაგრამ ეს მაინც ავათარი ვერ არის რა, შეუძლოთ არის რა და იმას აფრა. მოიც ამას დაცვაში ვინები ყავს ვაფშეტო? პიკე ყავს. დაცვა კარგი ყავს თო. აი ეს მარცხენა უტრაკებს ცოტა თორე დანარჩენი ნორმალური დაცვებით არის ტიპი. მარა ჩემები კარგად არღვევენ. იმენა კარგად. მოიცადე. ამას ვინ შეუძლია შემოიყვანოს? გაბი ყავს, სანჩესი ყავს, დენი ალვეში ყავს. ალბეში სატო არ ათამაშეს. ნუ პრინციპში აქეთ კარგი ყავს. მანე კოტრინა ვეღარ მოვასწარი ყველა საკითხო. მარა ნუ ჩვენ ერთ-ერთ საუკეთესო მარცხს ვატარებ. მე კიდე ვიფიქრე რომ შეიძლება ახლა ძალიან მაგარი სამარცხინო მატჩი გამოვიდეს მეთქი ამ კამერის გადამკვირე და რაღაც ამბავი მეთქი, მაგრამ როგორცა ჩანს არის მოქმედა. ოპა. და ისეთ შეცდომა არ დაუშვათ ახლა ფრანგების მეკარემ რო დაუშვა. აკრიფა კარლოსამ. ура да урахуна карлосам ჩემი ო ჩემი კარგი მიაწოდე ბიჭო იმ ო საკაიფო იყო მიხვდათო მიმიხვდა ტიპი ჩვენია ეს ჩვენია არავის არ დაუთმობთ რა თქმა უნდა კარლოსი უკვე აქ ადგილზეა ო ოპოპოპოპო არ უნდა მოგვატყუილოს. ჩაწოდება გამოუვიდა, ყველაფერი გამოუვიდა დაწმის გარდა. კოფეინის ზალამისის ბიჭებს მეთქი ხო თქვია რა წეღა მაგის და დავატირეა სუ. აწისუ ეგრე. დავაი ბიჭები, წინ, წავიდა. გადალაგდით. ეხლა საკაიფო ჩაწოდებას გავაკეთებთ ეხლა შორს კაროტში. ჩვენიანმა მიიღო პრინციპში. აა ბეჭო ეხლა ლაგები და შმლაგები და ტრაკები რა არის რა ეს ლაგი. ნახე. იდაყვი ჩაარტყა და სასტავ იდაყვი ჩაარტყა დაინახეთ ბლინ. აბა კაი, არ ვიჩქაროთ. ჰოპ. შეაყოლა. ორ. აუ, იქ რაღაცა ძალიან. პენალი? თამაშგარე რა პენალი მაგის დედაც რა.
Ну, ехла, хоть и терцеге буда гагордио, ехла и твоян. Ау, а ес лагеби, ро арикос. А ехла, мера гави гуак, нахе, гави да мем гоин тамаши да неш чемиса, нахе, то датриал да еса. Блин, хоть и терц вигебди, то ехла чамитули самит нул салбат. Ара, аргавида. Ес ра идиотоба сакетеб сакамис дедаватирес, ме мабнес ту рапонтия, то. Гавида типи, чеми каргино. Пу, карги тамаше, ра боло-боло, ра магис дедас. Агеб, хаца агеб, мере моигеб, ра ихо, ра блин, то. Матчи ташлили, ну да, меток из гамо, касули из гамо, тхен гай марджу эт мара, ме минду да хути голи из гамо марджу, голеб зе, кулеб сама тепс, то. Ха, сами атаси. Сами атаси мунча гас, масе, голеби арда мицера вообще, то. А да голем за рамдени гаца сама тоа. Скутете што да си ГП ГИПИ момца, скаути момца. Да, принцип си сулесари, да, ме го бребо. А момца наше сруле були апирули мачи, вита машет, вебкамери стандастре бит. Карга даме беда, ругор са час. А, да, ме го бребо. Мы амит, а я хлопок я албат. Давам то нахер угори бичебим каус, нахер угори ше тамаше ба дамбави, нахер сугате сле булизон не биану кароче ертманети се смит, ану зургит грузно бену ке ертманет типе бисиарио ертманетан. Да, вообще арда игала от сети чеми гарги нахер то. Ану мойся тамаше. Икне барти вообще арча митвала. Ау исе гарги икне бар туе сарча у митвала тамаше. Контракты без гарзелеба армомицев, все карги арис. Могледи, мы говорим, моди. Давам тауру тамит, тиди малоба, оля, скура дробиса твис, да царит ауцебла, да, ну, могет он отвора и сети форматы, ру, веб-камеры, твитси, ру, веб-камера, арари, рад, когда царе вихарис, хрис, магерна, мара, уша, царис, арис. А бита просто, да, царит, киде гавагзелу, сети видео, бискетеба, аргавагзелу, тур, аукана, ра, могледи, ра. Оля, с диди малоба. Ям химнис понзе, химни гадис ехла каруче укан, да, именно как раз витон пехбурти дам таурда, мовигет, химни раме руме, да, диди малу бакуэлла скуэрдга бисатвис ме говоребу, арда гауице тауцелла да лайкет, хути гули гауицани, тхо хуазе хатара, амито лайкеби, лайкеби, мохадет лайкеби бичеби, да, вица архе гамом церели джера арага, вица цегети шецтома моги видат джер-джеру бит, хо ауцебет гамо асторет гамо ицерет архида, тан зан залаксат зачилет, имито ром арга мокцет фа видео, имито бюро саинтересу видео икнева, ме говоре бува киде. Ауцелеблат фейсбук гвердзе да регистрирдит, GGC куя, да, ахцераши колоти сарец линки холме, гададит да регистрирдит, да, хо, да, унда меткуа. Пербуртан така ќе биде. Ај, гамах се да, тиран, да се скеши од килор, да гати да мавиц да метким. Ну, бурти мовиге, мемгони, грегамодис, зедиро би тарвици, ар така ќе биде аравин, маграм. Албат ехла, ахали куирида, на новам куираши, га авар куирида, бурт, ави гребда, ами то дили мало бакиде, ела имас, минц, када вида, да лајка, чеми да, холика сурати. Мы доходили к бурте ему видео титокши. Это мы не за бурта выбит, мы рехом, мы да. Адидас из бурта выбит. Хода, Куэлас, Залиан диди мадлоба, Угрмес мадлоба, Роар дайзарет, бичебо, гада ходит линкзе, да, чирет лайкс, да, ну, да, мехмаре, то гавсули кавим. Оцеулши. Мети, радпом, да, эхла, арцем кондара гати дилузеби, маграм, Амазе, рад га вакетет, Куэлас Залиан диди мадлоба. Кимиши робит су Куэлас, нахвамдис, момавал. Шехведрамде, да. Каргадранде бодет. Шехведрамде,
შემდეგ ვიდეოებში ჩემო კარგებო.